გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. და მინდა რომ Z თაობაზე გესაუბროთ ამ ვიდეოში. ესე იგი, Z თაობა ვინ არის და რატომ უნდა მაინტერესებდეს? ანუ ესეც სათაური დავარქვი ამ ვიდეოს. რატომ ვინ არიან, ვინ არის ეს Z თაობა და რატომ უნდა მაინტერესებდეს, ხო? შეიძლება ძალიან კარგადაც იცით, შეიძლება თქვენ თვითონ ხართ Z თაობის წარმომადგენელი, მაგრამ მე ტრეინინგებში და იმ ხალხთან მუშაობაში, ვისთანაც მიწევს საქმიანი შეხება, აღმოვაჩინე, რომ ძალიან ცოტამ იცის კარგად, ასე ვთქვათ, Z თაობის შესახებ და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ამ თემაზე ვიდეოები გავაკეთო და ვფიქრობ, რომ ერთზე მეტ ვიდეოს გავაკეთებ, იმიტომ რომ მგონია, რომ ეს თემა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ტრეინინგებში და კომპანიებთან მუშაობაში ძალიან დიდი მოჭიდება მოდის და ბევრი შეკითხვა, ასე ვთქვათ, ამ თემაზე, ხო? და ეს პირველი ვიდეო ამ სერიიდან, იმედი მაქვს, რომ სერია იქნება. კომენტარებში თუ მომწერთ, ესე იგი, მოგეწონებათ თუ არა ეს ვიდეო და საინტერესოა თუ არა თქვენთვის ეს Z თაობის თემა, მოკლედ მაგითი მივხვდები ლაიქებით და კომენტარებით, რომ გინდათ მეტის მოსმენა ამ თემაზე და მოკლედ მაგ მიმართულებით გავაგრძელებ მუშაობას, ხო? ესე იგი, დავიწყოთ, განმარტებებით უნდა დავიწყოთ რა. სამსახურში ახლა მე რახან პროფესიულ ასპარესთან მაქვს უფრო მეტი შეხება და ეს არხიც რახან უფრო პროფესიული მიმართულებით არის კონცენტრირებული, ჩვენ გვაინტერესებს ეს ურთიერთობები თაობებს შორის ძირითადად სამსახურში. დღეს სამსახურში არის 4 აქტიური თაობა. ანუ ეს არის ბეიბი ბუმერები. Baby boomerები დაიბადნენ 1946 წლიდან 1963 წლამდე, ხო? რატო ქვიათ baby boomerები და დეტალები შეგიძლიათ დაგუგლოთ და მეც მაქვს ამაზე ვიდეოები, მაგრამ ეხლა Z-ებზე კონცენტრირდებით და ამიტომ არ ჩავმოვდები სხვებს. X-ები დაიბადნენ 64 წლიდან 80 წლის 1980 წლის ჩათვლით, მე გახლავართ აგერ X-ების წარმომადგენლები, 91-დან დაბადებულებს 96-მდე ამ წლებებში, 1991-დან 1996-მდე ქვია თაობა Y, ანუ მილენიალები, 2 სათაური აქვს, ასე ვთქვათ, ხო? და ამის შემდეგ 97-დან 2012-მდე თაობას ქვია თაობა Z, ხო? და იმის შემდეგი თაობა ჯერ სამსახურში არ მოსულა, ანუ 2012-დან დაბადებულები და ამიტომ იმათზე ახლა არ ვლაპარაკობთ, რახან სამსახურებრივი და პროფესიული კონტექსტი გვაინტერესებს, ხო? ესე იგი, Z-ებზე რო დავკონცენტრირდეთ, Z-ები დაიბადნენ 97 წლიდან 2011 წლის ჩათვლით და ყველაზე ჭვალებში ასაკოვანი Z-ები დღეს 2022 წელს არიან 25 წლის. რაც ნიშნავს, რომ ისინი უკვე არიან თქვენ სამსახურში, უკვე არიან უნივერსიტეტებში, კარგახანია და კიდევ უფრო დიდი ხანია არიან სკოლებში, ხო? ანუ განათლების სისტემას მოადგენენ Z-ები გაცილებით უფრო ადრე და დღეს უკვე მოადგენენ პროფესიულ ასპარეზს, ხო? პროფესიულ ასპარეზზე 65 წლის ადამიანებს ჯერ, ასე ვთქვათ, გაბატონებული ის არა აქვთ პოზიცია, ძირითადად ესენი არიან ახალგაზრდა სპეციალისტები და აი ახლა ტრეინინგებს რო ვატარებ, ხალხი მეუბნება, რომ აი მე ჩემ განყოფილებაში 2-ია ასეთი, იმის განყოფილებაში 5-ია, ანუ შემოდიან თანდათან Z-ები, ასე ვთქვათ, სამუშაო რეალობაში, ხო? ეხლა ვინ არიან ეს Z-ები? ტექნიკურად გავიგეთ, რომ აი ამ წლებში დაბადებული ხალხია და ამასაც ის არის. ეხლა განმასხვავებელი რა აქვთ, ასე ვთქვათ, რას წარმოადგენენ Z-ები, ხო? სანამ გადავალ ამ განმასხვავებელზე, უნდა ვთქვა, რომ ეს არის სტატისტიკა, კვლევაზე დაფუძნებული სტატისტიკა, ანუ შთაბეჭდილების ამბავი არ არის, ჯერ ერთი რომ ვიღაცას მოეჩვენა, რომ Z-ები ასეთი არიან, მოკლედ ძალიან
ღრმა და მეცნიერულ კვლევაზეა დაფუძნებული და მეორე რახან სტატისტიკაა. ეგ ნიშნავს, რომ გამონაკლისები არის ძალიან ბევრი, ხო? აი ნორმალური განაწილება რო იყოს, ის თვისებები, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, აქ ზეტების უმეტესობას. ოღონ იმ უმეტესობის გარეთ ათასობით ადამიანი და მილიონობით ადამიანი აღმოჩნდება. ანუ ჩვენ თუ ზეტებს რაღაცაებს ვაბრალებთ წყალებში და თქვენ აღმოაჩენთ, რომ არ ეთანხმებით, ასე ვთქვათ, ამ ამბავს, არ იდარდოთ, იმიტომ რომ ეს არის სტატისტიკა. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ თუ არ ვიცით როგორია ადამიანი, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მაღალი ალბათობით ესეთი იქნება, თუ არის ზეტი. და ორგანიზაციებთან ჩემი მუშაობა მოკლედ ძალიან ხშირ შემთხვევაში მენეჯერები ადასტურებენ, რა მშობლებიც არიან ხშირ შემთხვევაში ზედთაობის ადამიანების, თქვენ შორისაც იქნებიან ასეთები და დიდწილად რაღაცეებს ადასტურებენ. ხო, ეხლა რა არის ეს დასადასტურებელი? ანუ რითი განსხვავდება ეს ხალხი? ყველა დეტალში ვერ ჩავალთ, მაგრამ პირველი უნდა ვთქვათ, ესე იგი, რომ სუპერ ტვინი აქვს ამ ადამიანებს, რა ხო? აი როგორც მობილური შემთხვევაში, ხო, შეხედავ მობილურს და ჩვეულებრივი მობილურია, ორი მობილური რო ავიღოთ, ერთმანეთს გავს, ერთს აქვს, რა ვიცი, 8 ბირთვიანი პროცესორი, მეორეს აქვს 2 ბირთვიანი პროცესორი. ჩათვალეთ, რომ Z-თაობა არის ის ხალხი, ვისაც აქვს, აი რაც კი ყველაზე თანამედროვე პროცესორია, გამოსული, ასე ვთქვათ, ტვინს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ოღონდ ტვინის იმ ნაწილს, რომელიც არის პასუხისმგებელი ინფორმაციის დამუშავებაზე. ან დამუშავება შეუძლია ამ ხალხს ძალიან სწრაფად და პროცესორის ანალოგია მაგითო მომყავს. მე IT-შნიკი ვიყავი და შეიძლება არ მოგწონთ ეს ანალოგია, კომენტარებში თქვენ შემომთავაზეთ, ესე იგი როგორ დავახასიათოთ ამ ხალხის აი ძალიან სწრაფი აზროვნების უნარი, ხო? მეორე მხრივ ამ ახალ პროცესორს, ესე იგი, მეხსიერება, გრძელვადიანი მეხსიერება აქვს ნაკლები. ანუ Z-თაობის ადამიანებს, ახალგაზრდებს, ხო, სკოლაში არიან თუ უნივერსიტეტში თუ სამსახურში, დამახსოვრება გრძელვადიანი ძალიან უჭირთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბევრი მენეჯერი იმ ამბავს, რომ ძალიან ნიჭიერი და ჭკვიანი ადამიანი ელემენტარულ რაღაცებს ვერ იმახსოვრებს, მოკლედ გადაყავს ჭკუიდან და მე ვხვდები მენეჯერებს, რომელიც ლამის კი არა, მართლა მეუბნებიან, რომ სპეციალურად მიკეთებს მაგას. არ არსებობს 5 ჯერ უთხარი, როგორ ვერ დაიმახსოვრა და ასე შემდეგ. არა აქვს ამ ხალხს მეხსიერება. არა აქვს, არ ჭირდება და იმიტომ. აი აქ არის მათი მეხსიერება, Google არის მათი მეხსიერება და ასე შემდეგ, ხო? და ეს ამ მეხსიერებით, გარე მეხსიერებით სარგებლობა ძალიან კარგად იციან, ხო? ამიტომ გასაგებია, რომ თუ ამას ვაღიარებთ, მეხსიერება არა აქვს, გაცილებით ნაკლები აქვს, ხო? მოკლედ სწავლება სხვანაირი უნდა იყოს, სამსახურში მუშაობას და ბევრი რამე, ხო? კიდევ ერთი უნდა ვთქვათ, რომ ინერტულები არ არიან, ანუ ინერცია არ აქვს, ხო? მაგალითად, აი სამსახურებრივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, შეგუება ახალ სამსახურთან, ხო? X-ებს ჩემნაირებს დაახლოებით 6 თვით ჭირდებოდათ, ასე ვთქვათ, რომ სრულად კომფორტულად ყოფილიყვნენ ახალ სამსახურში, ხო? მილენიალებში, ანუ Y-ებში გაცილებით შემცირდა და 2-3 თვემდე ჩამოვიდა, ასე ვთქვათ, ეს პერიოდი, შეიძლება ნაკლებიც 1 თვიდან 3 თვემდე, ესე რომ ვთქვათ და Z-ების შემთხვევაში დღეებზეა ლაპარაკი. ადამიანი შეუძლია დღეს მოვიდეს და ხვალიდან მოკლედ სუპერ პროდუქტიული იყოს. იმიტომ რომ ინერტულობა არ აქვს, მაგრამ ეს მარტო მოსვლაზე არ არის, ხო? აი დღეს Z შემთანამშრომელს Z-ს რო უთხრა, რომ მოდი ხვალიდან აი ესე სულ განსხვავებულად ვიმუშაოთ, ადამიანი ესე დაფიქსდება, მკითხავს რატო რა პლუსი აქვს, რა მინუსი აქვს და ხვალიდან გადაეწყობა, ხო? ვერც მილენიალი და ვერც X-ი ესე ტემპში ვერ უხვევს, ასე ვთქვათ. ანუ სწრაფად აზროვნებენ და ეს მათი სწრაფად აზროვნება საშუალებას აძლევთ, რომ ეს სიახლეები სწრაფად გადახარშონ და სწრაფად გადაეწყონ, ხო? და აი თქვენ თავზეც დაფიქსდით თუ X-ები ხართ ამ მილენიალები, რომ თლად სწრაფად გადამწყობი ხალხი შეიძლება არ იყოთ, ასე ვთქვათ, და ეს თქვენი თანამშრომლები. და ამ სწრაფად გადაწყობის უნარს, ესე იგი პრეტენზიად უყენებენ Z-ებს. სხვათა შორის სამსახურებში როგორ შეიძლება გუშინ ადამიანს ეგონოს, რომ იურისტობა უნდოდა და დღეს ეგონოს, რომ უნდა ფინანსისტობა. როგორ შეიძლება და ეგრე შეიძლება ინერცია არა აქვს ადამიანს და რომ მიხვდა, რომ არ არის ამ
მეურისტობაში მისთვის საინტერესო რაღაცეები, აი მაგიტომ ადგა და გადაწყვიტა, ჩქარჩქარა გადაწყვიტა, ხო? სხვათა შორის გვაქვს ჩვენ ვიდეო 21 საუკუნის უნარები დაგილინკავთ და იქ ვამბობთ რომ ჩვენ რო ვამბობდეთ რა უჭერს ესე იგი სოფლიოს მოაზროვნეები ამბობენ რომ საშუალოდ 6 ჯერ შეიცვლის პროფესიას წარმატებული ადამიანი 21 საუკუნეში ხო და ეგეთი ადამიანები გაჩნდნენ როგორიც ჭირდება იმას რომ 6 ჯერ შეიცვალონ პროფესია ხო და ის რომ პროფესია იმას არმაზის კერპივით არის და უნდა შენი ცხოვრება შესწირო მოკლედ ეგ დრო წავიდა ესე იგი X-ების და ბეიბი ბუმერების თაობასთან ერთად ხო? ესე იგი მაგარი ტვინი აქვს, ვეხსიერებაში უჭირთ, ინერტულობა ნაკლები აქვს და ესე იგი ფასეულობების სისტემაში თავისუფლება არის მათი დევიზი. ყველაფერში უნდა თავისუფლება ადამიანებს ზედთაობის სამსახურშიც უნდა თავისუფლება, პირად ურთიერთობებშიც უნდა თავისუფლება, გართობაშიც უნდა თავისუფლება და ყველაფერში უნდა თავისუფლება, ხო? არც ერთი წინა თაობა შეიძლება სხვა თაობას მიეკუთვნებით და გონიათ რომ თქვენს თავისუფლებას თქვენთვისაც თავარია თავისუფლება, არ არის ასე. მაგალითად, მილენიალები არიან დიდო სტატები, რომ თავის ნებით თავის თავისუფლება შესწირონ იდეებს. ხო? ეს სამყაროს გადარჩენის იდეაა, მარსის კოლონიზაციის იდეაა თუ თქვენი ოჯახის ფინანსური უსაფრთხოების უზრუნველყოფის იდეაა თუ რა არის, მილენიალი არის ადამიანი, რომელმაც თუ ჩათვალა რომ იდეაა, ესე იგი ღირებულია, მოკლედ ადგება და თავისუფლებას შესწირავს, ასე ვთქვათ, იდეას, ხო? X-ები ჩემნაირები, ესე იგი დიდო სტატები არიან, რომ სამსახურს კარიერა შესწირონ თავის თავისუფლება და თქვა რომ საჭიროა ესეა, მე მინდა თუ არ მინდა რა მშობა. ეს ჩვენი ზეტები არიან ჩვენზე უკეთესები ამ თვალსაზრისით და უფრო მეტად ფიქრობენ თავისუფლებაზე, ხო? ამ გაგებით გრძელვადიანი სამსახური მათთვის არ ჯდება თავისუფლების იდეაში, ხო? და ამიტომ ხშირად ეს პრობლემა აქვს და მთავარი საჩივარი მენეჯერებს რაც აქვთ X-ებს და ბეიბი ბუმერებს, რომ ესე იგი ლოიალობა არ აქვს და მართლაც ლოიალობა არ აქვს. თავის ლოიალობა აქვს, თავისი მომავლის და რაღაცა ორგანიზაციების და საიდენტიფიკაციო კოდების ლოიალობა არ აქვს და სხვათა შორის ბრენდების ლოიალობაც გაცილებით ნაკლები აქვს, ხო? ის კი არა ერთ-ერთი რასაც ამბობენ ამ თაობაზე არის რომ ოჯახი არ უნდათ, ხო? ოღონდ სიყვარული უნდათ, შვილებიც უნდათ, ხო? ოღონდ ეს გრძელვადიანი კონტრაქტები ვერ გაუგიათ რისთვის არის და რატო არის კარგი, ხო? ესე იგი, კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, არის, რომ ეს ხალხი მსოფლიოში არის ყველაზე მეტი, ანუ რაოდენობრივად ყველაზე დიდი თაობა არის თაობა Z მსოფლიოში, ოღონდ საქართველოში ძალიან სამწუხაროდ, აი 90-იან წლებიდან წარმოიდგინეთ, ეს ხალხი გაჩნდა 97 წლიდან, როდესაც ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ რთული მდგომარეობა იყო და ამიტომ გაჩნდა ცოტა, ხო? საქართველოში ეს არის ყველაზე მცირე რიცხოვანი თაობა. მსოფლიოში ყველაზე მრავალრიცხოვანია, საქართველოში ყველაზე მცირე რიცხოვანია, ხო? ეს სამსახურისთვის წარმოიდგინეთ რას ნიშნავს, რომ თუ 30 წლის ადამიანს ეძებთ პირობითად რო ვთქვათ, მოვა 20 კანდიდატი და უშოთ სადღა 20 კანდიდატი და გაიცხოვრება, მაგრამ თუ მოვა 20 კანდიდატი რაღაც პოზიციაზე, 20 წლისას რო ეძებთ, მოვა 10 კანდიდატი, შეიძლება ნაკლები, ხო? შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ამის გააზრება და ბევრი HR-საც არაა გააზრებული, რომ Z-ები საქართველოში არიან ძალიან ცოტა. ის რო საერთაშორისო სამსახური შეუძლია დისტანციურად და ესეც კონკურენცია შრომის ბაზარზე, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ფიზიკურად არიან ცოტა, იმიტომ რომ არ დაიბადნენ ეს ადამიანები, ხო? მოკლედ ეს არის ძირითადად, ასე ვთქვათ, რაც ვინ არის Z-თაობა და რატო უნდა მაინტერესებდეს. ძალიან გთხოვთ, რომ კომენტარებით და ლაიქებით ესე იგი მიგვანიშნეთ, გაინტერესებთ ამ თემის განვითარება თუ არა. მე ვფიქრობ, რომ შემდეგ ვიდეოებში ვისაუბრებთ, რომ რა უყოთ, როგორ ვეთანამშრომლობთ Z-თაობას, ხო? თუ გაინტერესებთ, გთხოვთ, რომ დაალაიქოთ, არხიც გამოიწერეთ, რომ შემდეგი ვიდეოები არ
გამოგრჩეთ და ამ თქვენი ლაიქებით და კომენტარებით ესე იგი YouTube-იც ხვდება რომ ვიდეო მოსაწონია ასე ვთქვათ ჩვენც ხვდებით რომ ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. აბა დროებით და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით.